Etrși axali samze sazurdoa brumaut cabuză pirveli debate pe premier ministru obisnă candidat epșoris 6 septembrie zdaie martebat anonis mihadui debate epșim onatili obisuple baurs otx partias. Naționalul mozdrabas coaliția tartul otznebas cristian democratul mozdrabas tal leiboristul partias debate epș jurnalistei ca mișoala zetai onste cronometrași de axlobit saat nahevari ikneba. Misal mai bisus ovel monatiles oriț otidaet mobari și am de dadat stradat semist ampani titeul respondent sam șerit hostausom sazurdoa brumaut cablis informații debate bisus tithobi șerceva mohteba. Medis armă madrenelta mir garzavnili șerit hobisa da sartajer se organizație bismir chat are boli sociologiul lewis mihadit masahlobis pis colaze actualurat micneuli tematic istatualis ținepit. Tele debatepsi საქართველოს საარჩევნო კოდექსის 51-ე მუხლის მეორე, მესამე, მეოთხე და მერვე პუნქტების საფუძველზე მონაწილეობის უფლება აქვს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, კოალიცია ქართულ ოცნებას, ქრისტიან დემოკრატიულ მოძრაობას და ლეიბორისტულ პარტიას. 9 სექტემბერს დაგეგმილი პირველ დებატებზე საზოგადოებრივი მაუწყებელი იწვევს აღნიშნული პარტიების მიერ დასახელებულ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატებს. მეორე დებატები 18 სექტემბერს იგეგმება იმავე პოლიტიკური პარტიების საარჩევნო სიების პირველი ნომრების შორის. შესაბამისი ოფიციალური შეთხობილება პარტიებს დღესვე დაიგზავნებათ და ჩვენ ველოდებით პასუხს, მაგრამ დადასტურებულ, რა თქმა უნდა, პასუხს უკვე 4 სექტემბრამდე.